პარკინგ-სერვიზი მომხმარებლის დაჯარიმებას პარკირების თანხის გადაუხდელობის გამო 5 თებერვლიდან დაიწყებს. საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელის განმარტებით მათ მძღოლებს ინფორმაცია შეძლების დაგვარად ამომწურავად მიაწოდეს. ავტომფლობელებს პარკირების თანხის გადახდა თითქმის ყველა ბანკის ფილიალში შეუძლიათ. მინდა მე ამ მძღოლებს მივმართო, რომ ჯერ არავითარი საჯარიმო სანქციები არც ერთ მძღოლზე არ განხორციელდება, რადგანაც პარკინგ-სერვისი ახორციელებს სატესტო ვადას, აძლევს ამ ვადას მძღოლებს, რათა ისინი უფრო მობილიზებულები შეხვდნენ უკვე ახალ პროექტს ქალაქში. 5 თებერვლიდან მოხდება მძღოლებზე უკვე საჯარიმო სანქციების განხორციელება, თუ კი ეს იქნება, რა თქმა უნდა, საჭირო. ჩვენ უკვე დავდგით სწრაფი ჩარიცხვის აპარატი ჩვენს ფილიალშიც და ასევე მთელი ქალაქის მასშტაბით არის ხელმისაწვდომი სწრაფი ჩარიცხვის აპარატები, ასევე ბანკით მომსახურება მძღოლებისათვის. შეუძლიათ ჩვენთან მობრძადნენ და აქ განახორციელონ ჩარიცხვა.